Вставай, Грек! Опана! Выкачал чем их Даже ისეთ ფორმაში ვარ, ლარატ. Შენი ცხოვრების საუკეთესო ფორმაში რო იყავი ახალგაზრდობისას. იცი, 4-ჯერაც ჩემი ძლია. I will destroy you, ლარატ. I will destroy you, 6 my. როგორ არის თავს მოგაჭრი? როგორ არის თავს მოგაჭრი? I don't know. ა თქვი ინგლისურად. მოგაძრობ. მოგაძრობ, მითხარი. Мова цалкеве, браме, митхари ინგლისურად, მათქმევინე ინგლისურად. მათქმევინე ინგლისურად. Ларат, head off და რაღაც. Head off. Опана! Оп! Мома, წვი, 85 კილო, 85 კილო. Дой, дой, дой. Кауши чемья! Кауши чемья! Ай, гори!